Kobuleti regionshi ertsadert'i munitsipalitetia, sadats shuknishani ar aris. Zebra gadasasvlelebi ki dzirita chemtkhovashi imdena tsashlilia, rom shemchneva sheuzlebelia. Khelmzvanelobas turistuli mimartulebi didi ambitsiebi aks am dros ki khalakshi nishnulebits ki sabchota periodidan okupantis enazia shemorchenili. Sagzao infrastrukturis problema mokhalakhebs tslebi atsukhebs, tumtsa merias mis mogvarebaze dghemde ar uzrunia. Kabuleti, აღმაშენებლის ქუჩა, 15 კილომეტრიანი სავალი ნაწილი და არც ერთი შუქნიშანი. Ისევ ქაბულეთი ოღონდ ამჯერად რუსთაველის ქუჩა, სავალი ნაწილი ამ შემთხვევაშიც 15 კილომეტრია. Იდენტურად აღმაშენებლის ქუჩისას შუქნიშანს ვერც აქიპოვით. Ვინაიდან მოძრაობის მარეგულირებელი არ არსებობს, ჩნდება კითხვა, როდის ან როგორ უნდა გადაკვეთოს ქუჩა მოქალაქემ. Ფაქტია, რომ ქობულეთში მცხოვრებლებს ამ მხრივ არჩევანის სრული თავისუფლება აქვთ. Tel ქალაქში, tel მსოფლიოში არის სვეტაფორები, ქობულეთში არა სვეტაფორი. Ალბათ ჩვენ ავართ, იცი? რუსთაველზე, გინდა აღმაშენებელზე, ხომ უნდა იყოს რაცხა. Აქ მაინც უნდა იყოს, დე რაცხა უნდა იყოს, რომ ბავშვები რომ გადადიან, კივი ვარ. Ასეც არის, ქობულეთი მართლაც ერთადერთი ქალაქია, სადაც მოძრაობის მარეგულირებლების საერთოდ არ არის. Საიმედოდ არც იმის თქმა შეგვიძლია, რომ რომელიმე ქუჩაზე პრობლემის აღმოსაფრთხოელი სამუშაოები მიმდინარეობს. Არ არის შუქნიშანი, იყო ბევრი ავარია, ბევრი ძალიან ბევრი ცუდი შემთხვევები და მოვითხოვთ მოსახლეობა რომ იყოს, ნამდვილად გჭირდება. Ეს კიდევ არაფერი. Გარდა შუქნიშნების არარსებობისა ტურისტულ ქალაქში მოუწესრიგებელია ეგრეთ წოდებული ზებრა გადასასვლელებიც. Ქვეით და ბილიკები იმდენად გაუფერულებულია, რომ მის აქ ოდესმე არსებობაში ეჭვი შეგეპარებათ. Შუქნიშანიც აუცილებელია რა თქმა უნდა, გადასასვლელებიც რა თქმა უნდა, ეს ზებრა აუცილებელია იმისათვის, რომ ადამიანის უსაფრთხოება და ვიზრუნოთ უნდა. იზრუნოს უნდა მთავრობა. შუქნიშანი უნდა გაკეთდეს და წესრიგია საჭირო. ქობულეთში წლებია შუქნიშანი არ გვაქვს მოუწესრიგებული, გასაჩერებელი ადგილები არ არის. ხალხი ვერ გადადის. ამოსავლებზე ზოგი ეტლით ადის, ზოგს ბავშვი ამოღავს, ვერ ამოდის, ცოტა დაბალი ხომ უნდა იყოს რაღაც. Муниципалитетში ინფრასტრუქტურული ხარვეზები ამით არ სრულდება. Ადგილობრივი ხელისუფლება ვერც იმას ამჩნევს, რომ რუსთაველის ქუჩის აღმნიშვნელი ბანერები ოკუპანტი ქვეყნის ენაზეა. Სახლების უმრავლესობა კი საერთოდ დამისამართების გარეშეა. 40 წელიწადია ვცხოვრობ და საწყისში იყო ნომრები. Мара 30-25 წელიწადია უკვე ნომრები სახლში არც ერთი არა. ტურისტებმა რომ მოგვაგნონ, ამიტომ ძალიან პრობლემები ექნებათ. ველოდებით ტრასაზე რომ დავხდეთ, რომ ამ ნომერში მოვიყვანოთ მაგალითად, ასეთი პრობლემები გვექნება. მუნიციპალიტეტს მიმართეთ, განცხადებაც იყო დაწერილი, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი რეაგირება არ არის. დასგავს საქაურობა დიდი ხანია, ეს პირველი წელი არა და მეორე წელი არა. 7-8 წელი ასე ვარ და უჭირს ტურისტებს ფიზიკურად შემოსვლა. მოსაგნებათაც ყველანაირად, ყველა არ შემოსავალი წესი არა, არაფერი არ არის და რა არის ასეთი რაღაც. Პრობლემათა სიმრავლე არ უკვირთ ოპოზიციაში, ნაციონალურ მოძრაობაში პასუხისმგებელი ორგანოს 9-წლიან მართველობას უშედეგო დაფასებენ. Ამბობენ, რომ მერია მოქალაქეების საჭიროებებს აცდენილია. ის რაც მოქალაქეებს ჯარიმას, დაჯარიმებას და ასე შემდეგ ეს ასფალტოვანი კამერები იწევს, შეიძინეს, რომ მოქალაქეებს დააწვეს ტვირთად, ხოლო ის რაც მათი პასუხისმგებლობა რომ გამართოს საგზაო ინფრასტრუქტურა, რომ დარღვევები იყოს ნაკლები და ასე შემდეგ, ამის პასუხისმგებლობის გაზიარება არ უნდა. საერთოდ შაბეჭდილება რჩება, რომ ამ საკითხზე არავინაც კი არ ზრუნავს. თანხა იხარჯება მილიონობით ლარი, ხოლო პრობლემა არის მოუგვარებელი დღემდე. კობლეთის მაჟორიტარი დეპუტატი აჭარის უმაღლეს საბჭოში ქართული ოცნებიდან ამბობს, რომ ქალაქში შუქნიშნის აუცილებლობაზე საუბარს შესაბამისი კვლევა სჭირდება. კვლევა ჭირდება ყველაფერს, თუ ამისი საჭიროება არსებობს. თქვენ იცით, რომ ქალაქში კობლეთში თავისი გეოგრაფიიდან გამომდინარე არის გრძივი ქუჩები და ყოფილ საბჭოთა კავშირის ყველაზე გრძელი ქუჩა იყო აქ, სადაც ახლა ჩვენ ასე ვთქვათ საუბრობთ და შესაბამისად ამის საჭიროება არც ადრე იყო, მაგრამ ახლა თუ არის, ამას სპეციალისტების კვლევა ჭირდება. Პრობლემა რომ არის, ამას ქობულეთის მერიაშიც არ უარყოფენ. ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი დღეს იმაში გვარწმუნებდა, რომ საკითხის მოგვარებაზე სამუშაოები მიმდინარეობს, თუმცა რა ვადაში დაიწყება მარეგულირებლების მოწყობა, პასუხის გაცემა უჭირს.
რა თქმა უნდა, მუშაობთ მაკუთხით, რომ იყოს, ვთქვათ, დამატებით, ჯერ არის საპროექტო დოკუმენტაცია შესაძენი, ჯერ არის სპეციალისტების, ვთქვათ, კვლევა ჩასატარებელი, სად უნდა მოეწყოს შუქნიშანი და მაგის მიხედვით უკვე სამომავლოდ პერსპექტივაში გეგმავთ, რომ სადაც საჭიროა მოეწყოს შუქნიშანი. ამაზე არაერთი რეპორტაჟი ჰქონდა და თითქმის იდენტური პასუხები მიგვიღია მაშინაც მართველი გუნდისგან. 9 წელია ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება. 9 წელი სჭირდება ამ პროექტის შედგენას, თუ სად არის აუცილებელი შუქნიშანი? დაწყებული არის სამუშაოები მაკუთხით და აი მკვლევების შემდეგ უკვე მოხდება გათვალისწინება. დაახლოებით რა ვადაში? რო დასრულდება მოკვლევები, ამის შემდეგ უკვე ცნობილი იქნება, თუ კონკრეტულად რა ვადაში იქნება შუქნიშნები. ზაზაკაიკაციშვილის მტკიცებით, სამუშაოები მიმდინარეობს ქვეით და გადასასვლელების მოსაწესრიგებლადაც. რაც შეეხება საცხოვრებელ სახლებზე ქუჩის აღმნიშვნელი ბანერების არარსებობას, ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი ასე პასუხობს. ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ნიშნულები არის, უბრალოდ საჭიროებს განახლებას და ამ კუთხითაც ჩვენ გასულ წელს ჰქონდა უკვე ამაზე მუშაობა დაწყებული, თუმცა პანდემიის გამო შეუფერხდით. დამისამართებები არის ქალაქში, უბრალოდ განახლება და ამ კუთხითაც მიდის. რამდენიმე ქუჩაზე რომ რუსული წარწერით არის, ამაზე რას ვეთქვით? ხო, რა თქმა უნდა, მოხდება ერთიანად ამის შეცვლა. საკითხზე კომენტარის გაკეთება ქობულეთის საკრებულოს წევრებსაც ვთხოვეთ. წარმომადგენლობითი ორგანოს უმრავლესობამ კი მუნიციპალიტეტის მერიისკენ გადაგვამის სამართა.